PMG. ეხლა რაც წავა ეთერში, ქალბატონებო და ბატონებო, არის კადრები, რომელიც საერთაშორისო მედიაში ტრიალებს. იმედია უკვე. და მისი ავტორი 3 წლის ტევე-პირველის საინფორმაციო სამსახურის ახალგაზრდა გუნდია. მეგონი ჯობს ჩვენი ტიტრები მოაშოროთ, რომ ნახოთ მერე რა ხდება. ხო, ამ კადრების ავტორი 3 წლის საწინახევრის ტევე-პირველის საინფორმაციო გუნდია, მაგრად იყო ჩავეს იმ დროებში და ბევრი აი ამ ტიპის საინტერესო კადრები აგრიფეს და სინქრონები, რომლებიც სხვათაშორის გავლენიანი საერთაშორისო მედიის ინტერესიც დაიმსახურა, მიუხედავად იმისა, რომ რასაც ახლა თქვენ უცხოთ, ეს არ არის სასიამოვნო პოპულარობა. ამ ვიდეოში მიდის საუბრები, როგორ იჭერენ ოპოზიციონერებს თბილისში, როგორ იმართება მრავალათასიანი მიტინგები საქართველოს დედაქალაქში, არასწორად გამოძიებული საქმის და სიმართლის დადგენის მოთხოვნით, როგორ გადადგა ამ ყველაფრის გამო და ამ მოთხოვნების გამო საქართველოს მთავარი პროკურორი, და რომ მომიტინგეები ასევე მათ გადაკეტილი აქვს ქალაქის ცენტრი და დადგმული აქვს კარვები და ასევე ითხოვენ სხვადასხვა ჩინოვნიკების გადადგომასაც. დიახ, არც მეტი არც ნაკლები, ქალბატონებო და ბატონებო, ეს ტევე-პირველის მიერ გადაღებული კადრებია, რომელიც BBC International-ზე მოხდა და ის საქართველოში მიმდინარე მოვლენებს გადასცემს. დილა მშვიდობისა, მეგობრებო, დღეს 13 ივნისია და ყველას წარმატებულ და მშვიდობიან დღეს გისურვებთ. მინდა ჩემი დღევანდელი პროლოგი ცოტა განსხვავებულ თემას მიუძღვნა. იცით, როდის დავწყვდი, ყოველთვის მქონდა ამასთან დაკავშირებით გარკვეული მოსაზრებები, რომ სამთავრობო ცვლილებები გარდაუვალი იყო და მათ შორის ის შესაძლოა 12 ივნისაც მომხდარიყო. ეხლა ალბათ იფიქრებთ, რომ მე ეს დაუკავშირე სახელმწიფო კანცელარიის PR ბორდის თუ ბიძინა ივანიშვილთან დაახლოებული სხვა PR გიგანტების სქემას, თუ როგორ ანონსდება სამთავრობო ცვლილებები, როცა წინადღით მედიაში და ექსპერტებში გამოუშვებენ ინფორმაციებს, შემდეგ უკვე მედიით დაიწყებენ თავისი გემოვნებით შერჩეული რესპონდენტების ტირაჟირებას, რომელთა უმრავლესობა იტყვის, რომ დაველოდოთ, დაველოდოთ. აჰა, მაქსიმუმ 1-2 ან ისიც თავისივე გუნზე განაწყენებული თუ გამოხდება და იტყვის, რომ ცვლილებების დროა. ესე არ არის და არც მინდა არავინ დაიჯეროს ვინმეს გულუბრყვილობა ყოველ შემთხვევაში ჩვენი გუნდის. რეალურად კი საქმე სულ სხვა არის. გუშინდელ პროლოგში დავაანონსე და ალბათ ეს გუშინდელი დღე იყო ჩემთვის გადამწყვეტი, თუ რის გამო ჩავთვალე, რომ ამ ტიპის შეხვედრაზე დაუსწრებლობის გამო სა დიდი ალბათობით საქართველოს მთავრობაში იქნება ცვლილებები. ერთ-ერთი უმსხვილესი პროექტი, რაზეც აზერბაიჯანულ და თურქულ მედიაში, მათ შორის საქართველოს ყოფილი საგარეო საქმეთა მინისტრიც საუბრობდა, ირაკლი მენაღარეშვილმა ტანაპის მნიშვნელობაზე ისაუბრა და დეტალებზე, თუ როგორ შეიძლება და როგორ მიიღებს ამ პროექტში მონაწილეობას და მის ინაუგურაციაში მონაწილე ქვეყნების პირველი პირები. და თქვენც არ მომიკვდეთ და მანამდე არ გეტკინოთ არაფერი, არც თქვენ და არც თქვენს ოჯახებს. თურქეთის ქალაქ ესქეშეკირში, გუშინ საქართველოსა და რეგიონალური ენერგეტიკის უმნიშვნელოვანესი პროექტის ტრანსანატოლიური მილსადენი გაიხსნა. მილსადენის გახსნას ესწრებოდნენ რეჯეპ ტაიპ ერდოღანი, ილხამ ალიევი, პეტრო პოროშენკო. თუმცა საქართველოს მხრიდან მის გახსნას უმაღლესი თანამდებობის პირები არ დასწრებიან. თურქული მხარის ინფორმაციით, გახსნის ცერემონიალზე მიწვეული გიორგი მარგველაშვილიც იყო, ამას პრეზიდენტის ადმინისტრაციაში ადასტურებენ, თუმცა ამბობენ, რომ ვიზიტი საბოლოოდ აღარ შედგა. აი აქ კი ყველაფერი ნათელი იყო უკვე და საკმარისზე მეტი, რომ ამაზე დიდი მიზეზი, რის გამოც ამ მასშტაბის ღონისძიებაზე არ დასწრება იქნებოდა, არც არსებობს. იდეაში კარგად არის მოსაკითხი, ჩვენმა მეზობლებმა და სტრატეგიულმა პარტნიორებმა ხომ არც იცოდნენ უკვე, რომ ტანაპის ინაუგურაციას თურქეთში არც პრემიერი ან მისი პირველი მოადგილე დიმიტრი ქუმსიშვილი დაესწრებოდნენ. ლეგიტიმური კითხვაა რა.
სხვადასხვა დაბულამ გუშინ მოიკითხა მთავრობის ადმინისტრაციაში და მათ განუცხადეს, რომ გიორგი კვირიკაშვილის ვიზიტი თურქეთში არ იგეგმება. ეკონომიკის სამინისტროში უთხრეს, რომ თურქეთში გამგზავრებას აღარც პირველი ვიცე-პრემიერი დიმიტრი ქუმსიშვილი გეგმავდა. არადა ამაზე მნიშვნელოვანი ვიდრე ეს პროექტია, მე არ ვიცი, კიდევ ერთხელ მინდა შეგახსენოთ სამხრეთ გაზის დერეფანი საქართველოსა და თურქეთის გავლით ევროპისთვის აზერბაიჯანული გაზის მიწოდება უნდა მოხდეს და მილსადენის თურქულ ნაწილს თანაპი ეწოდება. მისი მშენებლობა 8.5 მილიარდი დაჟდა. შემდგომში ის ტრანსადრიატიკული გასადენის მეშვეობით ბუნებრივ აირს მიაწვდის ევროკავშირს. მილსადენის 58% სოკარი ფლობს, 20% თურქეთის მთავრობა, 12% ბიპი. და აი ამ მილსადენის გაფართოების პროექტის ფარგლებში საქართველოში 2 მილიარდიანი ინვესტიცია იდება. გაინტერესებს, რატო ვსაუბრობ ამდენ სამ პროექტზე? მკითხვით, არც ერთ ფორმაციას და მთავრობას თუ ხელისუფლებას გნებავთ თქვენი გემოვნების მიხედვით ჩამოვდის. სისხლიანი 9-წლიანი ნაციონალური მოძრაობა თუ აწ უკვე 6 წელს მიტანებულ გადაცილებული საოცნებო ოცნების ხელისუფლებას გულისხმობ, არც ერთი ამ სტრატეგიულ პროექტებთან მიახლოებულიც კი არც ერთი ინიციატივა არ განხორციელებია. არც ერთი და სრულად ვაგებ პასუხს ჩემს განცხადებაზე. დათუ მთლიანი შიდა პროდუქტის ანგნებავთ პირდაპირ უცხოური ინვესტიციების მაჩვენებლები პერიოდულად მილევად რეჟიმში გადადის, აა განსაზღვრელი ამ ტიპის პროექტებია. და კიდევ რამდენიმე ჰესის მშენებლობა. თუმცა ამ პროექტში და მის ინაუგურაციაზე ვერ წავედით. რადგან მთავრობა საქმის გარჩევაზე იყო დაბარებული უმრავლესობასთან ერთად, ხოლო პრეზიდენტი, აი პრეზიდენტი არ ვიცი, ეთქობა ავლაბრიდან გულშემატკივრობდა მისთვის სიმპათიურ პოლიტიკოსებს ოცნების გუნდიდან. ისე იუნისეფით გაამართლო 3-საათიანი პოლიტიკური გარჩევა უმრავლესობის ხდომაზე, არ ჯობდა გეთქვათ, რომ მსოფლიო ჩემპიონატზე ვსაუბრობდი ფეხბურთში, რომელიც მაგალითად ხვალიწყება. რაც ეს გემოვნების ამბავია. გუშინ საინტერესო კვლევის პრეზენტაცია შედგა რუმში, თუმცა კვლავ მძიმე შედეგებით, მაგრამ არც თუ ახალი აქცენტებით, და მოდი შევეშვათ ჩვენთვის ჩვეულ სტატისტიკას, ციფრებს, რიცხვებს და მარტივ ენაზე ვთქვათ, რა წერია UNICEF-ის კვლევაში, რომელიც გუშინ ყველაზე ესეთი ტრენდული სიტყვა იყო და ეს ყველაზე პოპულარული კვლევა გახდა კონკრეტული პოლიტიკური კონტექსტის გამო. მოდი მასაზე მივყვეთ. მოსახლეობის კეთილდღეობის კვლევის მიხედვით უმუშევრობის დონე საქართველოში კვლავაც მაღალია და საქართველოში უმუშევრობის ყველაზე მნიშვნელოვან პრობლემას კვლავაც რჩება ახალგაზრდებს შორის უმუშევრობის მაღალი დონე. სიღარიბის მაჩვენებლები გაიზარდა. საარსებო მინიმუმ ზღვარს ქვემოთ მცხოვრები ბავშვების რაოდენობა მნიშვნელოვნად გაიზარდა. სიღარიბის ზრდა გამოწვეული იყო ეკონომიკური ზრდის შენელებული ტემპით და გაზრდილი სამომხმარებლო ფასებით. მთავარი პრობლემა მედიკამენტების ფასები. ზოგადი სიღარიბის დონეზე 2015-დან 17 წლამდე გაცილებით მეტი პანელური შინამეურნეობა გაღარიბდა, ვიდრე სიღარიბეს დააღწია თავი. კიდევ ერთი გზავნილი: საბანკო და სალომბარდო სესხების აღების დონე უღარიბეს ქვეყანაში, იგი არის საგზნობლად გაზრდილი. კვლევა მიუნიშნებს, რომ საბავშვო ბაღების არარსებობის გამო დაახლოებით 14000 ბავშვი სკოლამდელი აღზრდის დაწესებულებებში ვერ დადის. 15-დან 18 წლამდე ყოველი მეხუთე ღარიბი ბავშვი აღარ იღებს განათლებას. და ბოლოს, ყველაზე ღარიბი ოჯახების ყოველი 10 ბავშვიდან 6 არ აქვს ან საკმარისად არ მიუწვდება ხელი საბავშვო წიგნებსა. ეს არის მოკლე რეზუმირება იმ კვლევისა, რომელიც გახდა გუშინ განჯის საგანი რეალურად ადგილზე, სადაც ხდებოდა ამ ყველაფრის განხილვა. ჩვენ ცდილობდით დილიდან, რომ დავკავშირებოდით შესაბამის პირებს ქართული ოცნებიდან, რომლებმაც დაიმსახურეს ჩვენი ყურადღება საიმისოდ, რომ შესაბამისი კომენტარები გაეკეთებინათ ამ თემაზე, თუმცა ეს კავშირი ვერ შედგა.
ეს იყო ჩემი პროლოგი და მე ახლა მინდა უკვე ჩვენთვის ტრადიციულ რიცხვებზე და ციფრებზეც გადავიდეთ. მით უმეტეს ძალიან მნიშვნელოვანია ვიცოდეთ იმ ფონზე, თუ რაც ხდება ექსპორტის ბაზრებზე, მათ შორის მსოფლიოში. 17 ტრილიონ 400 მილიარდი დოლარი. ეს არის 2017 წელს მსოფლიოს ექსპორტი დოლარი. მსოფლიო ექსპორტში პირველობას ართმობს ჩინეთი, რომლის ექსპორტი 2017 წელს 2 ტრილიონ 300 მილიარდი იყო. ეს მსოფლიო ექსპორტის 13% უკავია ჩინეთს. ეხა გრაფიკაზე უფრო ზუსტად ნახავთ ყველაფერს დეტალურად. მადლობა ორივე დავითს ამ გრაფიკისთვის და მის გამკეთებელ ნიკოლოს. მეორე ადგილზე შეერთებული შტატებია 1 ტრილიონ 550 მილიარდით, ხოლო მესამეზე გერმანია 1 ტრილიონ 450 მილიარდის ექსპორტით. გაერთიანებული სამეფო 454 მილიარდით მეოთხე ადგილს იკავებს საექსპორტო ბაზრებში. რუსეთი მსოფლიო ექსპორტში 15 ადგილზეა 659 მილიარდით. საქართველოს ექსპორტმა 2017 წელს კი 2 მილიარდ 700 მილიონი შეადგინა და ამ მაჩვენებლით მსოფლიოში 122 ადგილი დაიკავა. ეს არ არის ალბათ მსოფლიო ქვეყნები, ეს უბრალოდ ეს მაჩვენებელი არის ალბათ ერთ-ერთი მთავარი მსოფლიო ქვეყნების შემოსავლის წყაროს და სხვადასხვა ქვეყნების ეროვნული რეზერვების შემავსებელის და მოდი გადავხედოთ Forbes-ის მიერ შედგენილ კიდევ ერთ რეიტინგს, რომელზეც ნინო კვინტრაძე მიშრომა და ცხადია ეს რეიტინგი დაიწყოთ საქართველოსთან. შესაძლოა ეს ჩვენი სხვა ავტორების ნამუშევარიც იყოს, მაგრამ ყველა შემთხვევაში მადლობა ნინო კვინტრაძეს, რასაც ის შრომობს ქართული Forbes-ისთვის. 2018 წლის 31 მაისის მდგომარეობით უცხოური ვალუტის ოფიციალურმა რეზერვებმა 2 მილიარდ 800 მილიონი შეადგინა. აქედან 2 მილიარდ 400 მილიონი ფასიან ქაღალდებში გვაქვს განთავსებული, ხოლო მოგახსენებთ კიდე 3-4 დღის წინ 452 მილიონი დოლარი ნაღდი უცხოური ვალუტის სახით არის და დეპოზიტები წარმოდგენილი. ეროვნული ბანკის უცხოური რეზერვების რეკორდული მაჩვენებელი 2013 წლის ოქტომბერში იყო და ის შეადგენდა თითქმის 2 მილიარდ 900 მილიონ დოლარს. 2013 წლის ოქტომბრის ბოლოს დაფიქსირდა ეს მაჩვენებელი, რომელსაც მიმდინარე წლის 31 მაისის არსებული რეზერვების მოცულობა 76 მილიონი დოლარით ჩამორჩება. ეს არ არის ის კრიტიკული მასა, რომელიც დაუძლეველი იყოს. აი, მსოფლიოში ყველაზე მეტ უცხოური ვალუტის რეზერვებს აქაც ჩინეთი ფლობს და ეს 3 ტრილიონ 100 მილიარდია. სავალუტო ფონდი აქვეყნებს მონაცემებს, რომ ჩინეთს თითქმის 3-ჯერ მეტი რეზერვები აქვს, ვიდრე მეორე ადგილზე მყოფ, ვერ წარმოიდგენთ, იაპონიას. ყველაზე მეტი უცხოური ვალუტის რეზერვის მქონე ქვეყნების პირველ ათეულში მხოლოდ ერთადერთი ქვეყანა მოხვდა ევროპიდან და ისიც შვეიცარია არის 785 მილიარდი დოლარით. ტოპათეული კი ასე გამოიყურება: ჩინეთი 3 ტრილიონ 100 მილიონი, იაპონია 1 ტრილიონ 200 მილიარდი, შვეიცარია 787 მილიარდი, საუდის არაბეთი 486 მილიარდი, ჰონკონგი 427 მილიარდი, ინდოეთი, სამხრეთ კორეა, ბრაზილია, რუსეთი, სინგაპური კრავს ამათეულს. უფრო დეტალურ ინფორმაციას ამის თაობაზე ცხადია თუ Forbes-ზე ეს ყველაფერი არ გინახავთ, უკვე ნახავთ ამ შემთხვევაში BMG-ზე და ამას ასე ვთქვათ, სულ მალე იხიბოთ. თუ იცით რატომ არის ეს ქვეყნები შემოსავლიანი, ან რატომ აქვთ მაღალი შემოსავლები, ექსპორტი, შესაბამისი გასაღების ბაზრები, ან რატო ზრდიან დღენიადაკ თავის სავალუტო რეზერვებს, მიზეზი არის მარტივი, ასახსნელად და სათქმელად. აი, ამ ყველაფრის დამკვიდრება და გატარება, მათ შორის საქართველოში, არის ურთულესი და გრძელი გზა. დიახ, ეს უკავშირდება განათლებას, რომელიც უმთავრესი პრობლემაა საქართველოში და გამოწვევებით ერთმანეთზე მწვავე, დაწყებული საშუალო საგანმანათლებლო სისტემიდან, დასრულებული უმაღლესი სასწავლებლებით და მათი სრულიად არაპროპორციული რაოდენობით და სრულიად მიუღებელი ხარისხით. არც განათლების სფეროს მიმართულებით აკლებს Forbes-ი რეიტინგებს და ამაზე უკვე ანალოგია შულთან ერთად გავაგრძელებს საუბარს, რომელსაც მივესალმები ანა დიანშვიდობის. დიანშვიდობის გიორგი. მივესალმები მაყურებელს არაჩვეულებრივად. ხარია. ისმენ ყურადღებას. ის მასალებს რაც შეეხება მსოფლიოს წამყვანი სასწავლებლების სია გამოქვეყნეს და მინდა რომ შემოგთავაზოთ Times Higher Education წლის ყველაზე პრესტიჟული უმაღლესი სასწავლებელია, რომელიც ამ სის
CSA-ქვეყნებს, ამ რეიტინგის შესადგენად სხვადასხვა დარგის სპეციალისტებს იმ 15 უნივერსიტეტის დასახელებას თხოვს, რომელიც წამყვან ადგილს იკავებს როგორც სამეცნიერო ნაშრომების და კვლევების განხორციელების, ასევე სწავლების კუთხით. CSA-ს კვლავ ამერიკის შეერთებული შტატების უნივერსიტეტები ჭარბობენ, უკვე მერვედ ჰარვარდი ყველაზე პრესტიჟულ უნივერსიტეტად არის დასახელებული და ასეულში კიდევ 43 ამერიკული უნივერსიტეტია. 2014 წლიდან პირველად CSA-ს კალიფორნიის ლოს-ანჯელესის უნივერსიტეტი შეუერთა და ესეც ცალკე გამოსაყოფი ამბავია ნამდვილად. ასი ყველაზე პრესტიჟული უნივერსიტეტიდან ანა 9 გაერთიანებული სამეფოდან არის, რაც წინა წელთან შედარებით მხოლოდ ერთით შემცირებული მაჩვენებელია. კემბრიჯი და ოქსფორდი მეოთხე და მეხუთე ადგილი გაიყვეს, თუმცა სხვა ბრიტანული უნივერსიტეტი ჩამოქვეით და სიაში ორი ავსტრალიური უნივერსიტეტი გერმანული უნივერსიტეტებიდან ასეულში კვლავ 6 მოხდა, თუმცა მათგან 3 რეიტინგში ჩამოქვეით და 6 უნივერსიტეტით არის წარმოდგენილი ამ ტოპ ასეულში ჩინეთიც. მე რამდენადაც მაქვს ასეთი მაღალი ინტერესია, მოდით მაშინ პირველ ათეულს გადავხედოთ იმ კრიტერიუმებს, რომელთაც ეს უნივერსიტეტები ამ სიაში და ამ რეიტინგში ადგილს იკავებენ. ჰარვარდის უნივერსიტეტი ამერიკის შეერთებული შტატებიდან, მას სრული განაკვეთით სტუდენტების რაოდენობა ყავს 20326. ადგილზე დასაქმებულ თითო სპეციალისტზე კი სტუდენტების რაოდენობა არის 8.9. საერთაშორისო სტუდენტების წილით კი 26% იკავებს. მასაჩუსეტსის ტექნოლოგიური უნივერსიტეტი, ესეც ამერიკის შეერთებული შტატებიდან, სრული განაკვეთით სტუდენტების რაოდენობით ამ რეიტინგში მეორე ადგილზეა და მისი პოზიცია არის 11167 სტუდენტით დატვირთული. ადგილზე დასაქმებულ თითო სპეციალისტზე კი დაახლოებით 8.7 სტუდენტი მოდის. საერთაშორისო სტუდენტების წილის მიხედვით კი 34%. სტენფორდის უნივერსიტეტი მესამე ადგილზე არის, ესეც ამერიკის შეერთებული შტატებიდან და სრული განაკვეთისზე სტუდენტების რაოდენობა 15845-ია. თითო სპეციალისტზე კი 7.5 სტუდენტი მოდის. საერთაშორისო სტუდენტების წილში მათ 22% უკავიათ. კემბრიჯის უნივერსიტეტი, ეს უკვე გაერთიანებული სამეფოდან, სრული განაკვეთის სტუდენტების რაოდენობით 18399-ა და თითო სპეციალისტზე სტუდენტების რაოდენობა თითქმის 21-ია, ანუ ზუსტად რომ ვთქვათ 20.9. საერთაშორისო სტუდენტების წილში კი 35% ფიქსირდება. ოქსფორდის უნივერსიტეტი, ესეც გაერთიანებული სამეფოდან, როგორც აღვნიშნეთ, მეოთხე და მეხუთე ადგილებს იკავებენ გაერთიანებული სამეფოდან უნივერსიტეტები, რომლებიც ლიდერთა პოზიციებზე არიან. აქ სრული განაკვეთით სტუდენტების რაოდენობა არის 20409 და ადგილზე დასაქმებულ თითო სპეციალისტზე მოდის 11.2 სტუდენტი. საერთაშორისო სტუდენტების წილი კი არის 38%. ამავე რეიტინგში ხვდებიან კალიფორნიის ბერკლის უნივერსიტეტი, პრინსტონის უნივერსიტეტი, იელის უნივერსიტეტი, უნივერსიტეტი University of California Los Angeles და ჩიკაგოს უნივერსიტეტი. მოკლედ, ბევრი საინტერესოა კიდევ ამ თემებთან დაკავშირებით, რომელზეც აუცილებლად დეტალურად შეგიძლიათ ინფორმაციას Forbes-ში გაიცნოთ.